Это შეახალი 6 სოფო ჩაკვეტაძესთან ერთად საღამოშიდობის ბიძინა ივანიშვილის უარი საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობაზე დავით ბართლაძესთვის მოულოდნელი აღმოჩნდა. ამ თემაზე პარლამენტის თავმჯდომარემ კომენტარი დღეს ქუთაისში გააკეთა ბართლაძის აზრით პარლამენტის მიერ დამტკიცებული საკონსტიტუციო ცვლილებით ივანიშვილის მოქალაქეობასთან დაკავშირებული პრობლემები საბოლოოდ მოიხსნა. Ჩემთვის ცოტა მოულოდნელი იყო განცხადება, რომლის მიხედვითაც საწყისი მათი პოზიცია არის 180 გრადუსით შეცვლილი და დღეს არის საუბარი იმაზე, რომ ბატონ ბიძინა აღარ აპირებს არჩევნებში მონაწილეობას და სიის პირველ ნომრობას. მე მინდა მკაფიოდ განვაცხადო, არანაირი შეზღუდვა არ არსებობს. თუ მას სურს არჩევნებში მონაწილეობა, მას აქვს ამის სრული უფლება. თუ მას სურს პრემიერ-მინისტრობა, მას აქვს ამის სრული უფლება. არანაირი შეზღუდვა მის პოლიტიკურ აქტივობაზე არ არსებობს და ამიტომ მისი სურვილი იყაროს ან არიყაროს კენჭი, მიიღოს ან არ მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში, არის დამოკიდებული მთლიანად მასზე და ხელისუფლებისგან ხელის გამოშვერა ამ შემთხვევაში იმ ფონზე, როდესაც ჩვენ ყველანაირი პრობლემა მოხსენით, ვფიქრობ, არის უბრალოდ არაკორექტული და არასწორი. არასაპარლამენტო ოპოზიცია კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის ბიძინა ივანიშვილის მიერ გუშინ გაკეთებულ განცხადებას გამოეხმაურა. დემოკრატიული მოძრაობის ხელმძღვანელი ნინო ბურჟანაძე იზიარებს იმ მოსაზრებას, რომ ივანიშვილმა განცხადება დაგვიანებით გააკეთა და ამით ხელისუფლება საშუალება მისცა ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში დამატებითი ხმები მიიღოს. ახალი მემარჯვენეები ქართული ოცნების ლიდერს ტარტიკას უწუნებენ და აღნიშნავენ, რომ ივანიშვილის ხელისუფლებასთან კამათი არ უნდა დაეწყო და ყველაფერი უნდა გაეკეთებინა იმისთვის, რომ საპარლამენტო არჩევნებამდე პოლიტიკურ ველზე ლეგიტიმური სტატუსით შესულიყო. თავად ქართულ ოცნებაში კი ამბობენ, რომ მათი ლიდერი არ შეცვლის, რადაც ყოტილებას არჩევნებში მონაწილეობის უარის თმასთან დაკავშირებით, თუ პრეზიდენტმა სააკაშვილმა 22 მაისს მიღებულ საკონსტიტუციო ცვლილებებს ხელი მოაწერა. განცხადება იყო სწორი, ერთადერთი ფიქრობ ცოტა დაგვიანებული, თავი უფრო ადრე რომ გაკეთებულიყო იქნებ აღარ ყოფილიყო, ესე ვთქვათ, ის რეალობა, რომ პარლამენტმა უკვე მიიღო აბსოლუტურად აბსურდული კანონი და რეალურად ხელისუფლებამ დამატებითი ხმები ჩაიდო კიდევ ჯიბეში, მაგრამ თავისთავად ბატონ ბიძინას ეს განცხადება არის სწორი, იმიტომ რომ არ შეიძლება, ბუნებრივია იმოქმედო იმ პრინციპით, რა პრინციპითაც ხელისუფლება ამოქმედებს, ანუ მიზანი ამართლებს საშუალებას. არ ამგონია, რომ დღეს უნდა დაიწყოს მანამდე მებზე რაღაცა კინკლაობა და დავა. თავარი 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის არის ის, რომ ბიძინა ივანიშვილი იყო სრულფასოვანი ლეგიტიმური პოლიტიკური ფიგურა, მას ჰქონდეს თავის პარტიის შექმნის საშუალება და მან სრულფასოვნად მიიღო ამ პოლიტიკურ პროცესებში მონაწილეობა. ამ შემთხვევაში ორი ვარიანტია. ბიძინა ივანიშვილი თუ იღებს ქვეყნის მოქალაქეობას, მაშინ ის რა თქმა უნდა მონაწილეობს არჩევნებში, როგორც საქართველოს მოქალაქე. ოღონდ იმის გამო, რომ ორ მოქალაქეობის მქონე საქართველოს მოქალაქეებს აკრძალული აქვთ პრემიერ-მინისტრობა, პრეზიდენტობა ან პარლამენტის თავმჯდომარეობა, ის რა თქმა უნდა უარს იტყვის საფრანგეთის მოქალაქეობაზე და შესაბამისად გახდება ქვეყნის პრემიერ-მინისტრი. ხმაური იყო დღეს კინომსახიობთა თეატრში რეჟისორები და მსახიობები ძველი კინოსტუდიის შენობის შესაძლო გაყიდვას აპროტესტებენ. მათი თქმით, ხელისუფლებამ კინოსტუდიის შენობის გაყიდვის პროცესი წლების წინ დაიწყო. დღეს შეკრებილი ხელოვანები ამტკიცებდნენ, რომ ხელისუფლება სურს ქალაქის ძველუბანში მდებარე შენობას დაეპატრონოს. ამ მიზნით ჩინოვნიკებმა ჯერ საარციო საზოგადოება ქართული ფილმის თანამშრომელთა აქციები გაყიდეს, შემდეგ კი ფონდის საკუთრებას კინოსტუდიის შენობას მიათნენ. კრების მონაწილეები აცხადებენ, რომ დიღომში მდებარე გაპარტახებულ შენობაში არ გადავლენ. დღეს მათ კულტურისა და ეკონომიკის სამინისტროებს წერილით მიმართეს, სადაც წერია, რომ არ დაუშვებენ კინოსტუდიის ისტორიული შენობის გაყიდვას და მისი გასხვისების პროცესის შეჩერებას ითხოვენ. მე როდესაც ვთქვი უარი, მეუბნებოდნენ, რომ სასწრაფოდ უნდა მოაწეროთ ხელი, იმიტომ რომ თუ არ მოაწერთ ხელს, შეგცვლით და მაინც ვიღაცას მოვაწერინებთ ხელს, იმიტომ რომ ეკონომიკის სამინისტრო გველოდება 6-ის ნახევრამდე. ბრიტანეთში დევნილი ვანო ჩხარტიშვილი ტელეკომპანია მზის კუთვნილი წილის დაბრუნება ცდილობს წართმეულ ქონებაზე საკუთრების უფლების აღდგენას ბიზნესმენის სასამართლოს მეშვეობით გეგმავს. ქონებრივი დაცვის დასაწყებად ჩხარტიშვილს სამართლებრივი ექსპერტიზა უკვე გავლილი აქვს, მალე მისი იურისტები საერთაშორისო არბიტრაჟში სპეციალურ სარჩელს წარადგენენ, სადაც მოპასუხე მხარე საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი უნდა გახდეს. მანამდე კი ვანო ჩხარტიშვილი ხელისუფლებასთან ბრძოლა საკუთარი მედია საშუალებით იწყებს, რომელიც მაუწყებლობას ლონდონიდან უახლოეს პერიოდში დაიწყებს. ჩხარტიშვილის განცხადება დღეს მისმა პრესმდივანმა გაახმოვანა.
ჯერა, რომ ტელეკომპანია მზეს აუცილებლად დავიბრუნებ, სამართლებრივი ექსპერტიზა გავლილია მსოფლიოს წამყვან იურისტებთან. ამავდროულად მომზადებულია სარჩელი მოქალაქე სააგაშვილის წინააღმდეგ. საქმის დეტალებს მისი კონფიდენციალობიდან გამომდინარე ამ ეტაპზე არ ვახმაურებთ. დარწმუნებულები ვართ, რომ ობიექტური საერთაშორისო სასამართლო მას ჩვენთვის მიყენებული ზარალისთვის სოლიდურ ფინანსურ სანქციებს დააკისრებს, რომლისგან ამოღებული თანხა ქართული თავისუფალი მედიის განვითარებას მოხმარდება. ინდოროყოს კლინიკა კვლავ ორ საცხადებს ავტოავარიის შედეგად დაზარალებული ადამიანის მკურნალობის ხარჯები მეცხრე არ ხმა დაფაროს. აღსანიშნავია, რომ კლინიკაში დაზარალებული შეყვანის დროს ადმინისტრაციამ ამაზე თანხმობა განაცხადა, მეორე დღეს კი პირობა შეცვალეს. კლინიკის ადმინისტრაციის განცხადებით ჯერჯერობით ვერ მოხერხდა დაზარალებულის პიროვნების იდენტიფიკაცია, ამიტომ როგორც უცნობი მოქალაქის მისი მკურნალობის ხარჯებს სახელმწიფო დაფარავს. უცნობი, როგორც მას ექიმები უწოდებენ, კლინიკაში მალხაზ ბიჩინაშვილის სახელითაა რეგისტრირებული. ავტოსარგზაო შემთხვევიდან სამი დღის შემდეგ მეცხრე არხი კვლავ გამოთქვა მზადყოფნას დააფინანსოს დაზარალებულის მკურნალობა. საავადმყოფოს ადმინისტრაციასთან შევთანხმდით, რომ სამკურნალო ხარჯები დაშავებულის ანაზღაურდებოდა ჩვენგან. ჩვენ გთხოვეს მათ საწყის ეტაპზე ავანსის სახით 2000 ლარის გადახდა, რაც გავაკეთეთ კიდევაც იმავე დილით გამთენიისას და შევთანხმდით, რომ საღამოთი ჩვენ მივიღებდით მათგან უკვე მონაცემებს, ანუ რეკვიზიტებს, სადაც უნდა შემდგომი ტრანსფერები განგვეხორციელებინა. რაზეც იმ საღამოს ჩვენ უკვე გვითხრეს ვარი. სამოქალაქო ერთობა მოსახლეობას მოუწოდებს შეუერთდნენ 27 მაისს დანიშნულ სახალხო მანიფესტაციას. თავად ერთობა ამ შეკრებას სრული შემადგენლობით უერთდება. სახალხო შეკრება 27 მაისს დღის 3 საათზე თავისუფლების მოედანზე გაიმართება. 26 მაისს კი ერთობის წევრები სამების ტაძრის შესასვლელთან შეიკრიბებიან, რათა პატივი მიერგონ 26 მაისს საპროტესტო აქციის დაშლის შედეგად დაღუპულ ადამიანებს. ხალხს მოუწოდებ და მუშაობთ ამაზე, რომ სულა 27-ში გამოვიდეს და გადაარჩინოს თავის მომავალი და თავის სამშობლო. ერთად უნდა ვაჩვენოთ ჩვენ ქვეყნის გარეთ მსოფლიოს და თუმეტეს დაც მოძრაობას, რომ აღარ გვინდა ეს ხელისუფლება ხალხო. აღარ გვინდა, აღარ უნდა ქართულ ხალხს ქვეყანა გვეღუპება, გვექცევა თავზე და გამოჩნდა სახალხო ლიდერი და ყველამ უნდა გავყვეთ იმას. ყველას, ვინც ჩვენთან იყო და დანარჩენ, ვინც გვერდზეა ამ წუთში, ყველას მოუწოდებ 27-ში დავდგეთ ყველა ერთად. თავისუფლების მოედანზე. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერები ოზურგეთში მხარდამჭერებს ირაკლი ალასანია, დავით ბერძენიშვილი და გუბა სანიტიძე შეხვდნენ. ოზურგეთის მოსახლეობას მათ ქართული ოცნების განათლების ჯანდაცვის, სოფლის მეურნეობისა და დასაქმების პროგრამები გააცნეს. ირაკლი ალასანია მოსახლეობასთან ვრცლად ისაუბრა განსახორციელებელ სოციალურ რეფორმაზე. სოციალური რეფორმა ჩვენ ქვეყანაში განხორციელდება იმ გეგმით, რომელიც ჩვენ ერთად ქართულმა კოალიციამ, ქართულმა ოცნებამ შევიმუშავე და ეს ნიშნავს იმას, რომ ყველა პენსიონერს მინიმალური პენსია განესაზღვრება არანაკლებ საარსებო მინიმუმისა. საგარეჯოს მუნიციპალიტეტის სოფელ უდაბნოში მოსახლეობა უკვე წლებია წყლის დარეშია დარჩენილი, ადგილობრივებს წყალი თვეობით არ აქვთ. სოფელში არ ფუნქციონირებს ამბულატორია, არ არის დაყვანილი ბუნებრივი აირი და შიდა სასოფლო გზა. სოფელ უდაბნოს მოსახლეობა დახმარებას ითხოვს და ხელისუფლებას უყურადღებობაში ადანაშაულებს. უდაბნოს რწმუნებული მზევინერ ჯაჭვლიანი კი თანასოფლელებს პრობლემების მოგვარებას აგვისტოს ბოლომდე პირდება. დასალევი წყალი კიდო კვირაში ერთხელ შეიძლება მოვიდეს და გაზაფხულზე, როცა ბაღები არის და საზამთროს პერიოდი არის, მაშინ შეიძლება თვეში ერთხელაც არ მოვიდეს. ამბულატორია არაფერი არ არის, საერთოდ დანგრეულია ყველაფერი ამბულატორია. სასწრაფო დახმარება აქედან საგარეჯოდე არის, რაიონამდე არის 35 კილომეტრი. ავად თუ გახდა ადგილობრივინმე გამოიძახებენ, ისიც გვიან მოდის მერე, ის სასწრაფო დახმარება. ამის გარეშეს დაურჩით უკვე ამ ტბის ტბაში ტბა რითაც მარაგდებოდა, იმ ტბის გარეშეს დაურჩით და აი ეს წყალი, რასაც შეგვიყვირდნენ, ეს წყალიც აღარ არის გაკეთებული დღევანდელ დღეზეც. ყოველ მეორე მესამე დღეს კი არ, ქალაქ საგარეჯოს არ აქვს ყოველ დღე წყალი ხლა. ყოველ მეორე დღე წყალი როგორ იქნება, მართლა ბედნიერება. ეს არ უნდა ხდებოდეს. პრობლემურია სამწუხაროდ.
ჩვენი გადამღები ჯგუფი კახეთიდან რამდენიმე წუთის წინ დაბრუნდა ვრცელ რეპორტაჟს სოფელ უდაბნოდან. თქვენ დღის მთავარ გამოშვებაში ნახავთ. დღის მთავარ გამოშვებაში თქვენ ასენ ნახავთ საჩხერის რაიონის სოფელ პერევში რუსული ბლოკსაგუშაგო ელექტროენერგიით ქართული მხრიდან მარარდება. საოკუპაციო ხასთან განთავსებული საგუშაგო ელექტროენერგია შეუფერხებლად და სავარაუდოდ უფასოდ იღებს. პერეველების უმეტესობა შესაძლო პრობლემების გამო კამერის წინ საუბარს თავს არიდებს, თუმცა მათი ნაწილი ამბობს, რომ რუსული პოსტის მიერ ელექტროენერგიის დიდი რაოდენობით გამოყენება სოფლის ენერგომომარაგებაში შეფერხებებს იწვევს. ეგრ ჩვენი გვერდზია ის გამანაწილებელი, ამ გამანაწილებიდან მიეწოდება დენი, მუდმივად მიეწოდება და ახლა მაგათ ეგენი რთავე, ზოგი პლიტას აქვს ეტყობა, ზოგი რაღაცას და ჩვენთან არის ძალიან ცუდი დენი. ეგენი ახლა გადასახადს არ გადაიხდიან, ხო? ისე იღებენ, ტყუილა იღებენ და ჩართავენ, ყველაფერი ჩართავენ ზედ. Так и девятый тема, რომელსაც თქვენ ასევე ნახავთ დღის მთავარ გამოშვებაში, კახეთში კვლავ ავიწროებენ კოალიცია ქართული ოცნების მხარდამჭერ 73 წლის ლულჩინა წიქარაძეს. ის ამბობს, რომ კახეთის ენერგოდისტრიბუციის ახმეტის სერვის ცენტრის უფროსი ვაჟა მარუქაშვილი მას მოკვლით დაემუხრა, იმის გამო, რომ ბიძინა ივანიშვილის მხარდამჭერია და ჟურნალისტებს ინტერვიუს აძლევს. მარუქაშვილი ბრალდებებს უარყოფს, მისი ნათესავები ჟურნალისტების გამოჩენას აგრესიით ხვდებიან. ლულჩინა წიქარაძის ჩვენებები საფუძველზე ახმეტის პოლიციის განყოფილებაში გამოძიება და იწყო. გუშინ წინ ჩამოიარა ვაჟა მარუქაშვილმა, ელქსერის უფროსმა. შემაგინა და მითხრა მოკვლას დამემუქრა. მეზობლები მეუნებიან, თუ ენას არ გააჩერებ, მოკკლავენ, თავს გაუფრთხილდინ. იმიტომ რომ ნორმა აქეზებენ მაგას. აქეზებენ მაგას ფუსადლევენ და იმით. ხო და არაფერი არ თქვა პირადად. აბინა ნუ იღებ, ყვილად ნუ იღებ ეხლა. სახალხო კრებამ დღეს ბათუმში აჭარის ტელევიზიის წინ საპროტესტო აქცია გამართა. არციის მონაწილეებმა 2011 წლის 26 მაისს განვითარებული მოვლენები გაიხსენეს და გასულ წელს სახალხო წელს კრების დაპატიმრებული წევრების გათავისუფლება მოითხოვეს. 2011 წლის 21 მაისს სახალხო კრების მიერ მოვლენების ობიექტურად გაშუქებისა და პირდაპირ ეთერის მოთხოვნით ორგანიზებულმა საპროტესტო აქციამ აჭარის ტელევიზიის წინ გადაინაცვლა, სადაც არციის მონაწილეებსა და სპეცრაზმს შორის შეხლა შემოხლა მოხდა, რის შემდეგაც სახალხო კრების ზრვა აქტივისტი დააპატიმრეს, მათგან 7 ადამიანი 2 წლის სასჯელს პოლიციაზე წინააღმდეგობის დაწევასა და აჭარის ტერორიზმის ბლოკირების შარშან. Так შეიკრიბა შარშან მთელი აჭარის წარმომადგენლები 6000-ზე მეტი ადამიანი, რაც იყო უპრეცედენტო რიცხვი ბათუმის სინამდვილეში. ჩვენ გვინდოდა კიდევ ერთხელ ამ ადგილზე გაგვეხსენებია იმ ადამიანების სახელები, რომლებიც დღესაც უკანონოდ არიან საპატიმროში. 20 ტელევიზია იყო იმერეთში და 19 ჩემი გინებით იწყებდა. მე გუბერნატორი ვიყავი და ერთისთვის ხელი არ შემეშილია. ვიმეორებ, რომ პრესის თავისუფლება, ტელევიზიის თავისუფლება ზეწოლურ ვარ გეკნება, ეს არის ჯანსაღი პოლიტიკური ძალის მაჩვენებელი. საქართველოსი არის ავადმყოფი პოლიტიკური ძალა და ყავს თავის ტელევიზიები. რუსეთში პირველად ჩამოყალიბდა არაპოლიტიკური მთავრობა, თუმცა მინისტრთა კაბინეტის ეს შემადგენლობა გარდამავალია. ასე შეაფასა ცნობილმა ჟურნალისტმა მატვეი განაპოლსკიმ რუსეთში მიმდინარე პოლიტიკური პროცესები. თბილისში დღეს განაპოლსკის თქმით, დღევანდელ პოლიტიკას არა მთავრობა ქმნის, არამედ პრეზიდენტის ადმინისტრაცია. ამასთან ფედერაციის სახელმწიფო სათათბიროს მიერ მიღებული კანონი მიტინგებთან და მანიფესტაციების შესახებ ითვალისწინებს დაახლოებით $50,000 ჯარიმას, რაც აბსურდულია ჟურნალისტის აზრით. პოლიტიკური წყობის ცვლილება პუტინის ხელახალი გაპრეზიდენტების ჭრილში ნაკლებ მოსალოდნელია. По всей видимости, Дмитрий Медведев საკუთარი პოსტიდან წასვლისას მრავალგზის მიუნიშნებია და პირდაპირ აღნიშნავდა, რომ მისი პოლიტიკური კარიერა არ არის დასრულებული. ის გათვლას აკეთებს შემდეგ ან მომავალ საპრეზიდენტო არჩევნებზე. საქველმოქმედო ფონდ ქრომარჯის ანდარისე 90000 ევროს გადარიცხვის გამო კონტროლის პალატამ ბიძინა გიორგობიანის სამართალ დამრღვევაცნო. პალატის განცხადებაში ნათქვამია, რომ გიორგობიანს უკვე გაერზავნა სამართალ დარღვევის ოქმი და ადმინისტრაციული საქმის მასალები. გარდა ამისა, მას საქმის განხილვის დრო და ადრილიც დიაცნობეს. აღსანიშნავია, რომ ამ გადარიცხვის გამო ფონდ ქრომარჯის ანდარის ყადაღა დაადეს. სატყეო დეპარტამენტის ყოფილი ხელმძღვანელი და კონსერვატული პარტიის ყოფილი საერთაშორისო მდივანი რამდენიმე წელია გერმანიის მოქალაქეა. ის ამჟამად გერმანული საქველმოქმედო ფონდის აღმასრულებელი დირექტორია. ის აცხადებს, რომ ქრომარჯის ანდარისზე თანხა კანონის სრული დაცვით სწორედ ამ ფონდის ანდარიშიდან გადაირიცხა. შეწირულობა განახორციელა გერმანულმა ფონდმა, რომელსაც სახელად ჰქვია ოსტერობა მედიანურ გეზელშაფტ. მე ვარ ამ ფონდის აღმასრულებელი დირექტორი.
ეს გერმანული ფონდი მოქმედებს გერმანული კანონმდებლობის სრული დასვით, რომელიც რეგისტრირებულია ფინანსურ საგადასახადო უწყებაში და ყველა სათანადო შესაბამის უწყებაში. შეწირულობა ნახორციელდა ევროპული და გერმანული კანონმდებლობის სრული დასვით. საქართველოს კანონმდებლობას არ დაგვირდებია, თქვენ წარმოიდგინეთ, მაგრამ ადამიანებისათვის დახმარება საქართველოს ხელისუფლებისათვის არის უკვე უკანონობა. კონტროლის პალატის განცხადება საქველმოქმედო ფონდი კომარდიც რა მოეხმაურა დაწესებული შეზღუდვების მიუხედავად ფონდის საქველმოქმედო საქმიანობას კვლავ გაარწელებს. აღნიშნული თანხის ჩარიცხვა ფონდის ანგარიშზე განახორციელა არა პირადი ანგარიშიდან, არამედ ფონდის ანგარიშიდან, რასაც ადასტურებს სათანადო დოკუმენტაცია, რის საფუძველზეც სწორედ ამ დოკუმენტაციის საშუალებით ჩვენ ვაპირებთ სასამართლოში სარჩელის შეტანას. შინაგან საქმეთა სამინისტრო ასპინძაში დაკავებული დელა მურადაშვილის აღიარებით ჩვენებას ავრცელებს სამინისტროს ინფორმაციით, მურადაშვილმა ქართული ოცნების ასპინძის შტაბის ხელმძღვანელს ტარიელ ივანიშვილს ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა. დელა მურადაშვილი პოლიციამ 22 მაისს დააკავა, საქმეზე დაწყებულია გამოძიება. გაიხსნა ასპინძაში ქართული ოცნება, დაინიშნა ბატონი ტარიელი შტაბის უფროსად, სადაც ვემყოფებოდი მე, ქართული ოცნების ლიდერები, გავიცანი ეს ხალხი, გამოცნო ბატონ ტარიელი. ტარიელი შემომთავაზა მასთან მუშაობა. მან მითხრა: გია შენ ჩემთან 800-დან 1000 ლარამდე გექნება ხელფასი. ხელფასი რომ მოვთხოვე, ჩვენ ლაპარაკი გადაიზარდა ცოტა ხმა მაღალში, კამათში, რადგანაც ერთმანეთს მივაყენეთ სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა. მედია ორგანიზაციების მიმართვა პრეზიდენტს წერილს ხელს 20-ზე მეტი მედია საშუალება აწერს. ისინი პრეზიდენტისთან სპეციალური პრესკონფერენციის დანიშნვას და კონკრეტულ შეკითხვებზე პასუხს ითხოვენ. მიმართვაში აღნიშნულია, რომ 8 წლის წინ, როდესაც მიხეილ სააკაშვილი ხელისუფლებაში მოდიოდა, საზრდოებას დაპირდა, რომ არც ერთ კითხვას უპასუხოდ არ დატოვებდა. მიმართვის ტექსტი ყველა მედია ორგანიზაციას გადაერწმუნა მიმართოს პრეზიდენტის ხელმომწერების შეგროვების შემდეგ გაუგზავნიან. ეს არ არის ერთი რაღაცა მედია ორგანიზაციის თხოვნა, ეს იქნება უკვე ქართული მედია ორგანიზაციების უმრავლესობა ითხოვს ამ შეხვედრას და პრეზიდენტი თუ თავს თვლის ამ ქვეყნის პრეზიდენტად, მე ვფიქრობ, ის არ უნდა გაექცეს ამ თხოვნას. ამომრჩეველთა სიების დაზუსტების უზრუნველყოფის კომისია ბოლო 4 თვის განმავლობაში ჩატარებული სამუშაო შედეგებს ყველა პოლიტიკურ პარტიასა და არასამთავრობო ორგანიზაციას გადასცემს. კომისიის თავმჯდომარის მამუკა კაციტაძის განცხადებით, ზოგიერთმა ოპოზიციურმა პარტიამ და არასამთავრობო ორგანიზაციამ კომისიის მუშაობას უნდობლობა გამოუცხადა. ამის მიუხედავად, რესპუბლიკურმა პარტიამ და ამომრჩეველთა ლიდერმ კომისიისგან კარდაკარის პირველადი მონაცემების სამუშაო ვერსია მაინც მოითხოვეს. კომისიამ ზადა გადამოწმებული სიების სამუშაო ვერსია საჯარო გახადა. საბოლოო სიებს კომისია 1 ივლისამდე წარადგენს. მიუხედავად იმისა, რომ ცალკეული პოლიტიკური ორგანიზაციები და არასამთავრობო ორგანიზაციები დეკლარირებულად უნდობლობას უცხადებენ ჩვენს კომისიას, ამავდროულად გთხოვენ, რომ გადავცეთ ამომრჩეველთა სიების კომისიის, სიების დაზუსტების კომისიის მიერ შემუშავებული სამუშაო ვერსია, კარდაკარისათვის სამუშაო ვერსია, რომელიც არ არის ოფიციალური ვერსია, არ არის საჯარო ვერსია, რომლის განსაჯაროებასაც არც კანონი არ გვთხოვს. ჩვენ მზად ვართ, რომ მათი ოფიციალური მომართვის საფუძველზე მივაწოდოთ ეს ვერსია მათ. ახალი მემარჯვენეები წინა საარჩევნო კამპანიის ფარგლებში რეგიონებში მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგრძობენ. მარა ნანაჭყებია დღეს ფოთში მერი სერგიას ოჯახს ესტუმრა და ქალაქის წყალმომარაგების საკითხით დაინტერესდა. ფოთის მოსახლეობა სასმელი წყალი რამდენიმე დღის განმავლობაში ისიც მცირე ხნით მიეწოდება. მარა ნანაჭყებიას განცხადებით, ფოთის წყალმომარაგების სისტემის რეაბილიტაცია 2006 წლიდან მიმდინარეობს და მასზე 57 მილიონი ლარი დაიხარჯა. კარი და ოპერავს ნათლი არ არის. უცბად ეს პრაუდები არის ძველი საუკუნის პრაუდებია და ერთმანეთს ედება და ფუჭდება ეს პრაუდები. ესა ჩვენი მოთხოვნა. დანარჩენს კი თქვენ რომ სტადიონს გავაკეთებთ, რა ხმა არ არის, მაგის გავკეთებელი არ არის. კიდევ არის ისა. პარლამენტის აპარატმა ქუთაისის ორ უნივერსიტეტთან მემორანდუმი გააფორმა. მემორანდუმს არტატი წერეთლის სახელმწიფო და ქუთაისის უნივერსიტეტებთან მოეწერა ხელი. ცერემონიას პარლამენტის თავმჯდომარე დავით ბაქრაძე ესწრებოდა. დოკუმენტის თანახმად, ამ ორი სასწავლებლის სტუდენტები პარლამენტის აპარატში გაივლიან სტაჟირებას, რის შემდეგაც ისინი იქვე შეძლებენ მუშაობის გაგრძელებას. დავასრულოთ ის პროექტები, რაც მიდის ევროპული ქვეყნის დონეზე. და ეს არის გაკეთება.
მაისის ბოლოს ჩვენ გამოაცხადებთ სტაჟირებას ახალი პარლამენტის აპარატისთვის და ქუთაისლებს, ამ ქალაქის მაცხოვრებლებს, გარშემო რეგიონის იმერეთის მაცხოვრებლებს ექნებათ საშუალება შემოიტანონ განაცხადები და სრულიად გამჭვირვალე კონკურსის გზით ჩვენ დავაკომპლექტებთ პარლამენტის სტაჟორებს, რომელთაგანაც შემდეგ შედგება მომავალი პარლამენტის აპარატის ნაწილი. ქუთაისში პარლამენტის გადმოსვლა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რადგან შესაძლებლობა გვექნება, რომ მიიღოთ მსგავსი ინიციატივაში მონაწილეობა და ასევე უფრო მეტად გავაღრმავოთ ჩვენი სამომავლო გეგმები. ეთერში ახალი 6:00-ში მიმდინარე მოვლენები. ავღანეთში საერთაშორისო კოალიციის ძალების მომარაგება ყირგიზეთის გავლით იქნება შესაძლებელი. ყირგიზეთმა ნატოს სახმელეთო ტვირთის ტრანზიტის ნება დართო. შეთანხმებას ნატოს ჩიკაგოს ფარგლებში მოეწერა ხელი. ყირგიზეთის სამდარო საქმეთა სამინისტროში მიაჩნიათ, რომ აღნიშნულ შეთანხმებას ავღანეთის უსაფრთხოებისა და სტაბილურობისთვის დიდი მნიშვნელობა აქვს. ბაღდადში ირანის ბირთვულ პროგრამასთან დაკავშირებით ოფიციალურ თეირანსა და ექსელს შორის მოლაპარაკებები მიმდინარეობს შეერთებული შტატების, დიდი ბრიტანეთის, საფრანგეთის, ჩინეთის, გერმანიისა და რუსეთის წარმომადგენლები კიდევ ერთხელ შეეცდებიან დაარწმუნონ ირანის თანამშრომლოს საერთაშორისო საზოგადოებასთან და უარი თქვას ბირთვულ პროგრამაზე. დასავლეთის ქვეყნები შიშობენ, რომ ირანი ატომური იარაღს აწარმოებს. თეირანი ირწმუნება, რომ ბირთვულ ტექნოლოგიებს მხოლოდ ელექტროენერგიის საწარმოებლად იყენებს. პაკისტანელ ექიმს, რომელიც თავის დროზე ამერიკის სპეცსამსახურს ბენ ლადენის მოძებნაში დაეხმარა, სახელმწიფოს წინააღმდეგ ჩათრმულების ბრალდებით 30 წელი მიუსაჯეს. შარტი ლაფრედის საიდუმლო ოპერაციის ფარგლებში ინფორმაციის მოპოვების მიზნით ყალბი ვაქცინაციის პროგრამით სარგებლობისთვის გაასამართლეს. ექიმი ბენ ლადენის ლიკვიდაციიდან ცოტა ხანში დაარტყავეს შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ოფიციალურ ისლამაბადს, აფრედის რა თავისუფლების ჯერ მოუწოდებს და აცხადებს, რომ ექიმი ორივე ქვეყნის ინტერესებს ემსახურებოდა. შეერთებულ შტატებში სამგზავრო თვითფრინავმა სრულგანდაშის გამო საგანგებო დაშვება განახორციელა. ერთ-ერთმა მგზავრმა ეკიპაჟისტორებს აცნობა, რომ მის ხეულში ასაფეთრებელი მოწყობილობა იყო ჩამონტაჟებული, თუმცა ბორძე მყოფმა ექიმებმა მას ხეულზე ნაკერები ვერ აღმოუჩინეს. ქალბატონი ფედერალური საგამოძიებო ბიუროს თანამშრომლებმა დასაკითხად გადაიყვანეს. ესპანეთში მასწავლებლების 24 საათიანი გაფიცვა მიმდინარეობს, როგორც სკოლების, ასევე უმაღლესი სასწავლებლების, პედაგოგების, სახელმწიფოს მიერ ანტიკრიზისული ეკონომიკური რეფორმის ფარგლებში განათლების სექტორისთვის დაფინანსების შემცირებას აპროტესტებენ. მასწავლებელთა კავშირის ორგანიზებით მადრიდში განათლების სამინისტროსთან გამართულ მასშტაბურ საპროტესტო აქციას სტუდენტები შეუერთდნენ. ისინი სასწავლო გადასახადის გაზრდის წინააღმდეგ გამოდიან. კრიზისის დასაძლევად ხელისუფლებამ განათლების სისტემას წლიური დაფინანსება 10 მილიარდი ევროთი შეუმცირა. რეალურად კი ამ თანხით ბანკებს ეხმარება. მაშინ, როდესაც მოსახლეობის 50% უმუშევარია, მსგავსი რეფორმა დამღუპველია. ჩინეთში პოლიციელმა ავარიას გადაარჩინა 3 წლის ბავშვი, რომელიც სათამაშო ელექტრო ველოსიპედით გადატვირთულ მოძრაობაში გზაზე გადავიდა. სამთელყურეო კამერით გადაღებულ კადრებში ჩანს საპირისპირო მიმართულებით მოძრავი მანქანები პატარა ბიჭს ჯვარს როგორ უვლიდნენ. ბავშვი ბაბუას ჰყავდა დატოვებული და სახლიდან გაიპარა. კიდევ ერთი ახალი მოკლემეტრაჟიანი ქართული ფილმი TBC ბანკის საიუბილეო პროექტის არტარიას ფარგლებში დღეს ანა ურუშაძის მოკლემეტრაჟიანი ფილმის გადაღება დაიწყო. ფილმში სახელწოდებით „ერთრაც უყვარდი“ მთავარ როლებს იასო ხიტაშვილი და თამარ ბზიევა ასრულებენ. პროექტის სამხატვრო ხელმძღვანელი ქართველი რეჟისორი ნანა ჯორჯაძეა. პროექტის ფარგლებში სულ 12 ფილმის გადაღებაა დაგეგმილი, რომლებიც წლის ბოლოს ერთ ფილმად შეიძლება. ფილმის პრეზენტაცია დეკემბერში იგეგმება. მე მგონი ძალიან საინტერესო. ჩვენ უკვე გადავიღეთ თებერვალი, მარტი, აპრილი. დღეს თქვენ ახლა იმყოფებით მეოთხე ფილმის გადასაღებ მოედანზე, რომელიც მოგვითხრობს მოვლენებს, რომელიც მაისის თვეში ვითარდება. ეს იქნება ერთ-ერთი ძალიან საინტერესო, მნიშვნელოვანი პროექტი, სადაც ძირითადად ხდება ახალგაზრდა შემოქმედებითი თაობის ხელშეწყობა. პირველი სერიოზული ფილმია ჩემთვის. და მანამდე უბრალოდ სტუდენტურები მქონდა გადაღებული, არ მქონდა არანაირი გამოცდილება ამ ჯგუფთან მუშაობის და იმედი მაქვს, რომ გაამართლებს და გამოგვივა საინტერესო ფილმი. ძალიან საინტერესო ერთ მთლიან ფილმად გაერთიანდება, იმიტომ რომ აი 4 ფილმი მთავრდება და ძალიან ბევრი მოულოდნელობა და სიურპრიზი ელის მაყურებელს.
პირველი სოლო კონცერტი და პირველი ალბომი ვაშტავოკალური ანსამბლი ალილო კონცერტისთვის ემზადება ორსათიანი პროგრამით ანსამბლი კონსერვატორიის დიდ დარბაზში წარსდება. პროექტის ფარგლებში საბავშვო ანსამბლის ალბომიც გამოიცა, ღონისძიებაში მონაწილეობას უკვე აღდგენილი ანსამბლი ალილოც მიიღებს. 29 მაისს კონსერვატორიაში მისულ მაყურებელს მომღერლები ბევრ სურპრიზს ამზადებენ. თაობა უზადოდ ნიჭიერია, ძალიან ნიჭიერია. მე ანსამბლში მყავს რამოდენიმე ისეთი ბავშვი, თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ესეთი ბავშვები მსოფლიოში არიან ერთეულები, არათუ საქართველოში. მონაწილეობას მივიღებთ დიდი ანსამბლი ალილო, ასევე კვარტეტი ალილო, იქნება წარმოდგენილი რამოდენიმე სიმღერით. გვირდებით, რომ კაი საღამო გამოგვიყენოთ. ამ დროს ისულეს იყო თქვენ წინდელი დღის მთავარი გამოშვება ნათელ აზაშვილთან ერთად. მე ხვალამდე გევრჩობთ, მადლობა რომ გვიყურეთ.